გამარჯობა ოლიმპოს ეთერში ალტერნატიული ხედვით რომელიც საათსა და 30 წუთზე მე მისი წამყვანი თათია გაბრიჯიძე ვარ. გაუქმდება თუ არა დაჩქარებული წესით გენდერული კვოტირება რომელიც სწორედ პარტნიორად გამოცხადებული დასავლეთის შეკვეთით შემოიღო ქართულმა ოცნებამ. პარტია გირჩის მიერ გენდერული კვოტირების გაუქმების ინიციატივა დღეს ბიუროს ხდომაზე განიხილეს და ქართული ოცნებისაგან დადებითი შეფასებაც მიიღეს. მიმდინარე თემებზე კი ვისაუბრებთ სტუდიაში სტუმრებთან ერთად პირველი ბლოკის სტუმარი იქნება ევროპელი სოციალისტების თავმჯდომარე ფრიდონ ინჯია. მოგესალმებით ბატონო ფრიდონ და მადლობა სკეპტიკ თქვენ და ვინც გიყურებს და გისმენს. თქვენ ბატონო ფრიდონ ასევე ხართ მომხრე, შეიძლება ასე ითქვას, გირჩის ინიციატივის, რომელიც გულისხმობს გენდერული კვოტირების გაუქმებას საარჩევნო სიაში. და ეს ინიციატივა, რომელიც დღეს გირჩმა დააინიცირა, როგორც ხედავთ, დაჩქარებული წესით უნდა იქნას განხილული, ყოველ შემთხვევაში მზაობაც ქართული ოცნების მხრიდან ასეთია. თქვენი აზრი ამ შემთხვევაში საინტერესოა, რატომ წარმოადგენდა თუნდაც თქვენთვის, როგორც პარლამენტარისთვის, ან რატომ წარმოადგენს საზოგადოებისთვისაც, რომ იყოს კარგად გასაგები კვოტირება პრობლემას? რა არის ამაში მიუღებელი, რასაც პოლიტიკური პარტიები ეწინააღმდეგებიან? პირველ რიგში სარგებლობს შემთხვევა და მინდა მოულოცო ყველა ქართველს საქართველოში, საქართველოს გარეთ. ის გამარჯვება ჩვენი ფეხბურთის ნაკრების, რასაც მიაღწია ჩვენმა ფეხბურთელებმა და ევროპაში საგზური მიიღო. ეს დიდი გამარჯვება იყო არა მარტო ფეხბურთელების, მთლიანად საქართველოსი და ულოცავ ამას ყველას, ყველა ქართველს და საქართველოს მოქალაქეს. ახლა რაც შეეხება გენდერულ კვოტებს და ქალთა მიმართებაში, მე მიმაჩნია, რომ საქართველოში ქალბატონები არასდროს არ იყვნენ დარჩაგრულები საუკუნეების განმავლობაში. ამიტომ მე ვფიქრობ და სულ ეს აზრი ჩემშიც იყო, რომ ეს ზედმეტი რაღაცა თავს მოხვეული კანონით გამაგრებული მოთხოვნა იყო საარჩევნო სიების შედგენისას. მიმაჩნია, რომ ყველა პარტია, პოლიტიკური ჯგუფი, პოლიტიკური პარტია დაინტერესებულია, რაც შეიძლება მეტი ხმები მიიღოს და თუ მათ რიგებში არიან ქალბატონები, რომელსაც აქვს დიდი პოტენციალი ხმების მიღების თავისი კომპეტენციით, ისინი აღლადგანან მამაკაცებს, ზოგ შემთხვევაში ის თვითონ გადაწყვეტს და შეადგენს სიას ისე, როგორც მას მიაჩნია ყველაზე ოპტიმალური და მომგებიანი პარტიისთვის. და ეხლა თუ ვინმე ეწინააღმდეგება ამას, ამას თავისი ინტერესები ექნება ამ პიროვნებებს, ამ პარლამენტარებს, რომელიც იქნებიან წინააღმდეგი. და მე ვფიქრობ, რომ წინააღმდეგი აქ იქნებიან ქალბატონები, რომელიც დღეს არიან პარლამენტში და გარკვეულწილად მათ ჯერ კიდევ გადაწყვეტილი ან დალაგებული რო იტყვიან, არა სად იქნებიან და როგორ იქნებიან, შეიძლება იმათვის მნიშვნელოვანი იყოს ეს კვოტირება, რომელიც ავალდებულებს ყველა პარტიას, რომ ყოველი მეოთხე იყოს ქალბატონი. და აქ შეიძლება იყოს აი ეს ინტერესიც. სხვა ინტერესი მე არ ამგონია და ჩვენ დაუჭერთ ხარს ამ კანონ პროექტს ამ მუხლის გაუქმებასთან დაკავშირებით. თუმცა ახლა მოვისმინე, რომ ქართული ოცნება ეთანხმება ამას და იმ მზად არის ხარი დაუჭიროს ბატონ იაგო ხვიჩიას მიერ წარუდგენია, მე მგონი, კანონ პროექტს. შეიძლება უკვე დარეგისტრირებულია. კი ბატონო, თუმცა აქვე დავითვლიან მაღნიშნა ისიც, რომ ქართული ოცნება ამ ნაწილში იქნება, ვთქვათ, სოლიდარული და მოძრაულად თანახმა იქნება იაგო ხუჩიეს ინიციატივაზე, თუმცა სამაგიეროდ გირჩმა უნდა გაუწიოს რაღაცნაირად მაშველი რგოლის ფუნქცია და თუნდაც დაეხმაროს, მოდი პირდაპირ ვთქვათ, ცესკოს თავმჯდომარის დანიშვნაში, რადგან ამისათვის ოცნებას ქულები არ ყოფნის, უფრო სწორედ ხმები არ ყოფნის, ხო? თქვა როგორ ფიქრობთ, არსებულიდან გამომდინარე, ანუ რაც დავითვლიან აღნიშნა, როგორიც არის ზოგადად რიტორიკა თუნდაც სარჩილ თალაკვაძის მიერ გაკეთებული განცხადებები, ეს რაზე მიუთითებს? იმაზე, რომ ოცნება ამ კონსერვატიული რაღაც აზროვნება დაიწყო, ან თუნდაც ცდილობს რო კონსერვატიულად განწყობილ ადამიანებს რაღაცნაირად კარგი შაბეჭდილება მოახდინოს, თუ იმიტომ რომ საკუთარი ინტერესები გაატაროს საარჩევნო წელს მითუმეტეს ცესკოს ნაწილში? რაც შეეხება განცხადებას, რომელმაც ჩვენმა კოლეგა დავითვლიანმა გააკეთა, ახლა მე რამდენად ეს საჭირო იყო, მე არ ვიცი, მაგრამ ეს იმათი გადასაწყვეტია და რაც შეეხება პოლიტიკურ შეთანხმებებს, პოლიტიკურ მემორანდუმებს ან და ურთიერთ მიმართ რაღაც პასუხისგებლობას, ეს პოლიტიკურ პარტიებს შორის ყოველთვის იყო და იქნება. და ამ შემთხვევაში ეს საკითხი, რომ იაგო ხვიჩიას ხარდაჭერით ისინი მიიღებენ ხმებს ცესკოს თავმჯდომარის დანიშვნაში,
იცით რა, ეს მე მგონი ზედმეტიც არის, იმიტომ რომ ასეთი რაღაცები ბევრი რამ არის კანონმდებლობაში, რომელიც უცნებამ თავის დროზე რაღაცის იმისათვის რომ რაღაცა შეერბილებინა ან და თავი მოეწონებინა ევროპელებისთვის მიღებული იქნა კანონმდებლობა, სადაც მათ შეეძლოთ სრულიად თავისუფლა 76 ხმით დანიშნა როგორც ცესკოს თავმჯდომარის, ასევე იუსტიციის საბჭოს წევრების და მიუხედავად ამისმა იმათმა ეს აწიეს ბარიერი, სადაც 90 ხმამდე. ამიტომ ეს მიმაჩნია მე სრულიად გაუმართლებლად, რადგანაც თუ შენ პარტია, შენ ხარ მართველი პარტია, უმრავლესობა შენ არის, საქართველოს ამომრჩევლის უმრავლესობა მოქცა ხმა, ის უნდა შენ აგო პასუხი და გამოიყენო ისე, როგორც კანონმდებლობა ამას ითვალისწინებს. მაშინ როდესაც შენ შეგიძლია 76 ხმით ქვეყნის პირველი პირი პრემიერ-მინისტრი, პროკურორი დანიშნო, მე არ მიმაჩნია სწორად რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ინიშნებოდეს 90 ხმით. ეხლა რაც შეეხება თვითონ ამ მოლაპარაკებას, რაც ბატონმა დადვითულიანმა ბრძანა, ეს იმათი საქმეა, მაგრამ იმათი შეთანხმების ისაა, მაგრამ იმათეს არ ჭირდებათ. შეიძლება ამაში სხვა რაღაცაა ჩადებული. ან და აქ არის რაღაცა პარტიებს შორის რაღაც კიდე სხვა მოლაპარაკება არის. იმიტომ რომ მარტო გირჩის ხმები საკმარისი არ არის, რომ იმათმა უმრავლესობამ, მართველმა პარტიამ დანიშნოს იმ 90 ხმით ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. თუმცა უნდა გითხრათ, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე, რომელიც დღეს მოვალეობის შემსრულებელია, ჩვენი მხრიდან მათ ექნება ხმა ექნებათ ჩვენი მხრიდან, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ თავისი კომპეტენციით, თავისი საქმიანობით, თავისი მონდომებით, თავისი ერთგულებით საქმის მიმართ დღევანდელი მოვალეობის შესრულებელი ცენტრალური საარჩევნო კომისია ის იმსახურებს, რომ იყოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. რომ აი ასეთი სურათია დღეს, თუ მართველი პარტია მოელაპარაკა გირჩს, ნუ ჩვენთან ეს საუბარი არ ქონია, თუმცა ჩვენ წინას არ გვაქვს განცხადებული, რომ თავისი კომპეტენციიდან გამომდინარე დღევანდელი ცესკოს თავმჯდომარეს ჩვენ ხმას მივცემთ. გასაგებია. კი ბატონო, იქ პოტირობის ნაწილს რომ დაუბრუნდეთ, სანამ შემდეგ თემაზე გადავალთ, ჩვენ ნახეთ სოციალურ ქსელში ყოველ შემთხვევაში უკვე გავრცელდა პროტესტი, ვთქვათ, და რაღაც შეძრწუნებული ბჭყალებში უფლებადამცველების განცხადებები, რომ ქალების ჩაგვრა კვლავ გაგრძელდება პოლიტიკური მიმართულებით და კვლავ ვეღარ შეძლებენ ქალები, რომ თავიანთი თავი გამოაჩინონ და ასე შემდეგ. ბაია პატარა იეწერდა თუ არ ვცდები ერთ-ერთი. და აქვე საუბარი არის აქტიურად ევროკავშირის წევრობაზე, ნუ კანდიდატის სტატუსი, წევრობა და ასე შემდეგ. კვოტირების გაუქმება, რომელიც თავის დროზე დასავლეთიდან გამოდებული, უფრო სწორედ გამოგზავნილი დირექტივის შედეგად მოხდა, რამდენად იმოქმედებს თუნდაც ქართული ოცნების ამ შემთხვევაში რეიტინგზე, მოდი დასავლელების თვალში, მოახდენს თუ არა გავლენას, ან თუნდაც ვიხილავთ თუ არა კრიტიკის შემცველ განცხადებებს დასავლელი პარტნიორების მხრიდან. მართველი პარტიისთვის დღეს მნიშვნელოვანია საქართველოს მოსახლეობის ხედვა და მისცემს თუ არა ხმას. ეს ერთი. მეორე, თუ პროტესტს ხადებს ბაია პატარაია, იქ ერთი ადგილიც რო იყოს, მე მას ერთი ადგილსაც არ დაუთმოვდი მთელ ამ კვოტაში ბაია პატარაიას თავისი ანტისახელმწიფოებრივი და ანტიქართული ცხოვრების წესით. ამიტომ ეს მაჩვენებელი არაა. რაც არ უნდა ილაპარაკოს, ის მაინც დარჩება ის ბაია პატარაია, რომელიც ყველა ნორმალურ ქართველს წარმოდგენილი აქვს, რას წარმოადგენს ეს პიროვნება. ეს არ არის მაჩვენებელი. ამიტომ ეს არ იმოქმედებს ზეგავლენას, არ იმოქმედებს არჩევნების შედეგებზე ან და ხმების გადანაწილებაზე ცალსახად გეტყვით. რაც შეეხება კანდიდატის სტატუსს და იგივე ევროკავშირის წევრობას და თუნდაც იმ ჩვენ დაველოდოთ კიდევ 1-2-4 წელი და როცა უახლოვდებით ჩვენ 2030 წელს, მაშინ უფრო ზუსტად შეიძლება განსჯადი შეიძლება იყოს, რამდენად ეს შეუშლის ხელს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას. კი ბატონო. ჯერ ნაადრევია ეს. კი
კი ბატონო, რაც შეეხება მეორე საკითხს, ეს არის LGBT პროპაგანდის ამკრძალავი კანონპროექტი, რომელიც ბაბუკა მდინარაძე გამოაცხადა, დაგვიკითხა თქვა რა ნაწილში იქნება ცვლილებები და ამ ცვლილებებს ჭირდება 113 დეპუტატის ხმა, რაც ნუ უმრავლესობას არ გააჩნია და ოპოზიციაში საკითხს სკეპტიკურად უყურებენ და ზოგადად მათთვის ხელოვნურად შექმნილი პრობლემა არის, როგორც ისინი ამბობენ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ მიიღო ქართულ მოსნებამ გადაწყვეტილება, რატომ შემოიტანა უფრო სწორედ ისეთი კანონები, საიდან რომ კანონი, რომელსაც იმდენი დეპუტატის ხმა სჭირდება, რასაც იციან, რომ ფიზიკურად ვერ მოაკრავებენ. ეცეთ რა, თავიდან ეს საკითხი ცოტა სხვანაირად იყო დაყენებული. და უნდა შეგახსენოთ, რომ ჩვენს მიერ ჯერ კიდევ შარშან 2023 წლის 3 მაისს იყო ინიცირებული ასეთი კანონპროექტის მიღება. სადაც პრაქტიკულად ერთი ერთზეა, რაც ჩვენ მაშინ ვითხოვდით მართველი პარტიისგან, იმიტომ რომ მართველი პარტიის გარეშე ამ ასეთი კანონის მიღება შეუძლებელი იყო. ეხლა რადგანაც გადაწყვეტა, ჩვენც არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება ინიციატორი, მთავარია ქვეყანაში იყოს ისეთი კანონი, რომელიც ჩვენს ხალგაზდობას ბავშვებს დაიცვას იმ მავნე პროპაგანდისგან, რომელიც უცხოა ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ადათი წესთვის, ჩვენი მენტალიტეტისთვის. ასე რომ თუ ისინი ბოლომდე გაიყვანენ ამას, ეს იქნება მისასალმებელი. ეხლა რაც შეეხება, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ კანონ პროექტი აქ საჭიროა იყოს მიღებული 113 ხმით და კონსტიტუციის შეცვლით. ჯერ ერთი ჯერ დარეგისტრირებული არ არის. რა სახით იქნება კანონ პროექტი? იმიტომ პირველად იყო დასაწყისში იყო, რომ ეს შეიძლებოდა ყოფილიყო რაღაც დამატებით, რაღაც ადმინისტრაციული სახე უნდა ჰქონდა და ეს ერთი და მეორე შეიძლება და ეს თავი სრულიად თავისუფლად შეიძლება ორგანული კანონით იქნეს მიღებული. თუმცა იქ რამოდენიმე კანონი და კანონში არსებული ჩანაწერი მე მასშედულობაში კანონი ოკუპირებულ ადამიანის უფლებების დაცვაზე, რომელიც იყო ჯერ კიდევ 2014 წელს მიღებული, 13 წელს უფრო სწორად. და თუ ეს განხორციელდება, მე ვფიქრობ, რომ საკონსტიტუციო ცვლილებაც არ იქნება. თუმცა თუ იქნება კონსტიტუციის დონეზე ეს მიღებული, რა თქმა უნდა, ამას უფრო მეტი ლეგიტიმაცია ექნება და ბევრი რამეს წერტილი დაესმება. ეს მისასალმებელი იქნება. შეიძლება რაღაც ორ ეტაპად გაიყოს. პირველ ეტაპზე იყოს რაღაც მიღებული ის კანონები, რომელიც დღეს აუცილებელია და სრულიად თავისუფლად შეიძლება მიღებული იქნეს 76 ხმით და მე შეიძლება იყოს უფრო ფართოდ ეს გამაგრებული შეიძლება იყოს საკონსტიტუციო ცვლილებების მეშვეობით. იმიტომ რომ საკონსტიტუციო ცვლილება მას ჭირდება განხილვა ხალხში, კომისიის შექმნა და ორი სესიისას, ერთ სესიაზე ამის ასეთი იმისი მიღება კანონით არ შეიძლება. უნდა დაიწყოს ერთი სესია, მერე შემდეგ მეორე სესია. ამიტომ ფიქრობ, რომ თუ ოცნებას ეს მართლაც აქვს გადაწყვეტილი ამ ხრივ დაუდგეს ქართულ ხაზს და მაგათ ნერვებზე არ ითამაშოს რაღაც 2-3%-მა, მაშინ ეს კანონი ასე უნდა მიიღოს 76 ხმით. ეხლა რაც შეეხება ხმებს, იქიდან გამომდინარე, რომ ეს აი ასეთი არატრადიციული ორიენტაციის ხალხი, მოსახლეობა საქართველოში ძალიან მცირეა, შეიძლება რამოდენიმე პროცენტი იყოს. და გინდათ მაგალითად ავიღოთ 3%. 3%-დან არჩევნებზე შეიძლება მოვიდეს 1-2%. ეს არაფერს არ იძლევა იმას, რომ ამ ხმებმა და ჩაგრულების ხმებმა, ასე რომ ვთქვა, რაღაც ზეგავლენა მოახდინოს რომელიმე პარტიის. ხო არ იქნება, რომ ყველა ეს 2% ეს არატრადიციული ორიენტაციის ისინი მისცემენ ხმას ნაციონალურ მოძრაობას ან სხვა ბლოკს. ყველა ხო არ იქნება ასე? კი ბატონო, თუმცა თავისთავად ეს თქვენაც ახსენეთ, ხო, თუნდაც ეს 3% თქვათ მცირე ჯგუფი, ეს უმცირესობა და ქართული ოცნების გათვლა, რომ ხმები არ დაკარგოს თუნდაც საარჩევნოდ. ქართული ოცნება გათვლას ადგილობრივ მოხმარებაზე აკეთებს, შეიძლება ასე ითქვას, და ამ პროცენტულ მაჩვენებელს, რომელიც შეიძლება LGBT თემის მხრიდან მიიღოს, თუ გათვლა კეთდება დასავლელ პარტნიორებსა და ზოგადად დასავლეთზე, საიდანაც აღიარება სჭირდება ხოლმე როგორც წესი არჩევნების. მე არ ამგონია, რომ ამ კანონით და ეს საფუძველი იყოს არჩევნების არაღიარების. და ეს პირველ რიგში კიდევ ხაზს უსვამ, რომ
საქართველოს მოსახლეობამ თვითონ უნდა გადაწყვიტოს ყოველგვარი უცხო ქვეყნების ჩართვით. ვის აძლევს ხმას? Თუ უმრავლესობა მისცა ხმა და ეს იქნება არჩევნები ჩატარდება ღიად, გამჭვირვალედ და ხმას მიიღებს რომელიმე პარტია, ცითრა ეს დანარჩენი აღიარებს თუ არ აღიარებს, ეს ნაკლებად დაინტერესებს ჩვენს მოსახლეობას. Თუნდაც არ აღიაროს და რაღაც. Მე ავირჩიე ჩემი ხელისუფალი და ის არის ის განკარგავს იმ ქონებას, ის იღებს იმ კანონებს, ის არის ჩემი დამცველი. Ასე რომ აქ ჩვენ უნდა შევეგუოთ იმას, რომ საქართველოში საქართველოს ბედს წვეთს ქართველი ხალხი. Ეგ არის პირველი. Და არავითარი იქ ახლა ამის გულიზა ისინი მიიღებენ, არ მიიღებენ. Იმათ 7 პარასკევია, არ დავწუნდით მაგარჩი, რომ ევროკავშირსა და ევროპას აქვს ორმაგი სტანდარტი. Ერთ შემთხვევაში ერთი მოთხოვნა აქვს ვიღაცაზე, ან მეორე შემთხვევაში მეორე მოთხოვნა აქვს. Ის გასათავისუფლებელია ეს და საჭერია და უფრო მეტი. Მაგათ უნდათ რომ სასამართლო სისტემა იყოს მაგათი კონტროლ ქვეშ. ესეც ეს ნუ საერთოდ არის ეს მეუტყოდი შეურაცხყოფა, ქვეყნის შეურაცხყოფა. ესე იგი შენ ვერ ირჩევ მოსამართლეს. ეხლა სხვა თემაზე გადავედით, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. იცით რა, ჩვენთან ყოველთვის იყო ხალხის მიერ არჩეული მოსამართლე, შეიძლება ეხლა ამ ბოლო პერიოდში არ იყო, მაგრამ ძველად იყო ხევისბერი იყო. Ეს იყო სხვადასხვა სახელები ჰქონდათ, რომელსაც კაცი იყო ხევში ან საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში იყო კაცი, რომელიც პასუხს აგებდა და მისი გადაწყვეტილება იყო როგორც მოსამართლის გადაწყვეტილება, რომ ეს მართალია, ეს არასწორია. ეს სამეგრელოში, სვანეთში, ხევსურეთში და ყველგან. ასე რომ ჩვენ მას მიჩეული ვართ ჯერ კიდევ საუკუნების უკან, რომ იყო ადამიანი, რომელსაც ყველა პატივს ცემდა, რომლის აზრი გადამწყვეტი იყო და რომელიც დაინტერესებული იყო რომ ნორმალური კანონი ყოფილიყო იმ ტერიტორიაზე სადაც ის იყო ასე ვთქვათ ხევისბერი. Კი, გასაგებია რას თქვენ ამბობთ. აქვე თქვენ აღნიშნეთ არჩევნების ნაწილი, ხო, აქედან გადავედით წერეთ მოსამართლეებსაც და არჩევნებში ქართულმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს რეალურად ვის აირჩევს ხელისუფლად. ბოლო არჩევნები მაგალითად რომელიც ჩატარდა და როდესაც საპარლამენტო არჩევნებს გულისხმობდა, როდესაც დადგა სურათი და მივიღეთ სურათი, რომელიც მივიღეთ, უმრავლესობა მიიღო ქართულმა ოცნებამ, მაშინ ჩვენ ვნახეთ როგორ გაუჭირდა მართველ გუნდს საკუთარი ხმების დაცვა. Არ თქვა უჭირდა იყო ხანგრძლივი პროტესტები ქუჩაში, იყო კარვები, იყო რაღაც დასავლეთიდან გზავნილები და ბოლოს მივედით იქამდე რომ ხან მიშელი ჩამოდიოდა, ხან დენიელსონი და პარლამენტში შესვლა არ შესვლის საკითხი სწორედ შარლ მიშელმა გადაწყვიტა და ასე მოგვარდა შეიძლება ითქვას ეს პრობლემა, ხო? ამ შემთხვევაში დადგა საკითხი ისე რომ სანამ არ ჩაერთო გარი აქტორი, ვერ მოხერხდა ვერანაირად პარლამენტში სხვაზალების შესვლა კონკრეტულ პოლიტიკურ ჯგუფებზე საუბრობ თქმა უნდა და ვერ მოხერხდა ის რომ ქართულ ოცნებას რაღაცნაირად დაეცვა საკუთარი ხმები არჩევნებში. აქედან გამომდინარე ჩნდება ხოლმე ალბათ კითხვა, რატომ ჩნდება მუდმივად გარი აქტორების აღიარების საჭიროება. ჩვენ ხომ დავინახეთ მაგაც ბოლო არჩევნების მაგალითზე რომ თუ დასავლეთი არ ერევა, მაშინ ძალიან რთული არის პოლიტიკური ცხოვრების დალაგება საქართველოში. ჩვენ ბძანეთ აი ხა გამოსვლაში, ეხლა იქ იყო სიტყვა გზავნილი იყო დასავლეთის. მართლაც რო გზავნილი იყო თათია. იმათი დავალებით იყო ისინი რო იკრიბებოდნენ და იმათი დავალებით იყო რომ არასამთავრობო ორგანიზაცია გამჭვირვალეობა რომელმაც გააყალბა ეგზიტ პოლების მონაცემები და ორი თვის განმავლობაში ისინი არ აღიარებდნენ ამას და ორი თვის შემდეგ აღიარეს იმათმა რომ შეცდომა დაუშვეს. ეს იყო შეგნებული და ის რაც ხდებოდა ქვებისროლად ცენტრალურ საარჩევნო იმაში ისიც დაფინანსებული იყო დასავლეთიდან. ყველაფერი ეს მოდიოდა დასავლეთიდან. თუ დასავლეთს არ აწყობს ის რაც არ უნდა შენ სწორად ჩაატარო არჩევნები, ის მაინც იგივეს გააკეთებს და ჩვენ ამისთვის მზად უნდა ვიყოთ. ეს ეხება არამარტო ქართულ ოცნებას, ეს ეხება აბსოლუტურად ყველას. Da კიდევ ერთი საკითხი, რომ ჩვენ ვიყავით ერთადერთი პარტია, რომელმაც
მიიღო მონაწილეობა და ლეგიტიმაცია გაკეთდა მაშინ გარდა ოცნებისა ვიყავით ევროპელი სოციალისტები მთელი 6 თვის განმავლობაში მერე შემოვიდა 5-6 თვის განმავლობაში მერე შემოვიდა მოქალაქეები და მერე შემოვიდა ყველა დანარჩენები შემოლაგდნენ მობზანდნენ იქ იმიტომ რომ დასავლეთს და შარმიშელს არაწყობდა რომ ისინი არ შესულიყვნენ პარლამენტში. Რატომ? Იმიტომ პარლამენტმა უკვე ფუნქციონირება დაიწყო, ის მრავალპარტიული იყო. Იმიტომ შარლ მიშელს კვლავ იმათი ორმაგი სტანდარტით ის კი არ აინტერესებდა რომ არასწორად იყო რამ ჩატარებული. Იმას აინტერესებდა რომ პარლამენტში თავიანთი ხალხი ყოფილიყვნენ. Ამიტომ აქ იყო იმათი გადაწყვეტილება რომ რადგანაც უკვე ისინი ვერაფერს ვერ მოიმოქმედებდნენ მითუმეტეს დროებითი საგამოძიებო კომისია რომის წევრი მე გახდით დადგენილება გამოიტანა რომ იქ არისო პრაქტიკულად არისო არავითარი ისეთი დარღვევები რომელსაც შეეძლო ზეგავლენა მოეხდინა არჩევნებს და ისინი რომ ნახეს ეს რომ ლეგიტიმურია პარლამენტი უკვე თვითონ შემოვიდნენ და არა იმითი რომ იმათ ამითი გაეკეთებინა ლეგიტიმაცია. როცა პარლამენტი ჩატარდა უთომ იყო თუ რა ყველა საერთაშორისო ორგანიზაციებმა მაშინ აღიარეს ო ყველაფერი ნორმალურად ჩატარდა. ასე რომ ეს ყველაფერი იმათი დემარში რაც იყო ეს იყო კლავ დასავლეთის მიერ მოგონილი ორგანიზირებული და ამ ორგანიზაციის სათავეში იყო ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო. კი ბატონო, ეთქვა რადგან არჩევნებზე საუბრობდით ახლა და მითუმეტეს პარლამენტში აქტიურად მუშაობთ ხო და აქტიურად ესწრებით თქვათ განხილვებს და ასე შემდეგ თქვენც მოისმენთ ალბათ რომ ქართული ოცნების პროგნოზი შეიძლება ასე ითქვას ან თუნდაც მოლოდინები არის რომ მათი შედეგი არჩევნებზე იქნება 60%-ამდე. ერთის მხრივ ცალსახაა და აშკარაა რომ 60% ქართულ ოცნებას მაშინ არ ქონია, როდესაც ყველაზე დიდი რეიტინგი ქონდა გულისხმობ პროცენტ ნაციონალური მოძრაობა სრულად განულებული იყო პოლიტიკურად, თუმცა მეორეს მხრივ აქვე უნდა ვახსოვნოთ მაჟორიტარების ნაწილი, რაც ყოველთვის ეხმარებოდა ხოლმე ოცნებას უმრავლესობის აღებაში, ხო? ეს მაჟორიტარული სისტემა მათთვის ძალიან კარგი იყო, შეიძლება ითქვას და თითქმის უშუალოდ გამონაკლისის გარდა თითქმის ყველგან იგებდნენ. ახლა როცა მაჟორიტარული სისტემა აღარ არის და არის სრულად პროპორციული სისტემა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად მოახერხებს ოცნება თუნდაც როგორც მდინარეზე აღნიშნა საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღებას, რაც სჭირდებათ და შემდეგ მივიღებთ კანონს ეს აღნიშნეს, ან თუნდაც რამდენად მოახერხებენ, რომ აი ეს პროცენტული მაჩვენებელი დადონ შედეგად, რასაც ასახერებენ თვითონ. რამდენად აქვს ოცნებას ახლა იმის რესურსი, რომ მიიღოს საკონსტიტუციო უმრავლესობა არჩევნებზე? Მე გეთანხმები წინ დასკვნაში, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ეს არის ვარაუდი. ეს არის წინასწარი გამოკვლევა. საბოლოო ჯამში ჩვენ როცა დამთავრდება არჩევნები, მაშინ ვიხილავთ რა როგორ იქნება, მაგრამ დღეს მონაცემებით ცალსახად ოცნებას ვერავინ ვერ არჯობებს. ის იქნება პირველი. თუმცა ეს იქნება და როგორი იქნება? როგორი იქნება ახლა პროცენტული განაწილება? ამას მომავალი აჩვენებს. მაგრამ ისეთი ძალით ახლა გამოდის მართველი პარტია და ბევრი რამ აქვს მართლაც გაკეთებული ამ ბოლო 4 წლის განმავლობაში, გინდათ ეს 12 წელი ვთქვათ, რომ დღეს მას წინააღმდეგობას ვერცეთი სხვა პარტია ვერ გაუწევს. თითუმეტეს ეს პარტიები ახლა პრაქტიკულად დაშლილი არიან სხვადასხვა დაჯგუფებებად, რომელიც რაღაცნაირად დაგალაგდება. რა თქმა უნდა, ერთი პარტია არ იქნება, მაგრამ ნახოთ როგორ იქნება. ნაადრევია ჯერ კიდევ, იმიტომ რომ სადღაც აგვისტოს ბოლომდე ყველაფერი შეიძლება შეიცვალოს. ეს ჩვევია არჩევნებს სხვადასხვა თასი კატაკლიზმები, ეს მარტო საქართველოში კი არა, ამაზე შეიძლება იმოქმედოს ის იმძიმე სურათმა, რაც დღეს მსოფლიოში არის დაწყებული უკრაინის ომიდან და დამთავრებული ამერიკის შეერთებულ შტატებში საპრეზიდენტო არჩევნების ჩათვლით. კი ბატონო, აი რადგან დაყოფა ახსენეთ უფრო სწორედ აქვე კითხავთ და პრინციპში დავასრულოთ. გარდა ოპოზიციური პარტიებისა, რომლებიც დაყოფილები არიან, არის ხალხის ძალა, რომელიც საზოგადოებრივი მოძრაობიდან ახლა უკვე პოლიტიკურ პარტიად ფორმირდა. ნახეთ კიდეც მათი ეს პრეზენტაცია და აქ საინტერესო არის ვინ წაართმევს ხალხის ძალა ხმებს, თუ შეიძლება რომ ასე დაისვას კითხვა. ვისი ხმების მოგებას ან ვისი გულის მოგებას ცდილობს პარტია,
რომელსაც საერთო წარსული აქვს ქართულ ოცნებასთან, რომელიც ახლაც არაფრით გამოირჩევა რიტორიკის დონეზე ქართული ოცნებისაგან. ყოველ შემთხვევაში წინააღმდეგობრივი მათ არაფერი გააჩნიათ, როგორც მათივე ლიდერები ამბობენ, და მომავალშიც არ ჩანს, რომ რაღაც ფორმით შეიძლება დისბალანსში მოვიდნენ ქართულ ოცნებასთან. შეეხება პარტიას ხალხის ძალას, იქ დღეს შეკრებილია ძალიან პატივსაცემი ხალხი, განათლებული, რომლებსაც აქვს გამოცდილება, ცხოვრებისეულის გამოცდილება ასევე პარტიულ მუშაობაში და სახელმწიფო სამსახურებში. და როგორ იქნება, ამას ალბათ განაპირობებს ის მათ მიერ გადადგმული ნაბიჯი, რასაც ისინი გააკეთებენ, სადღაც ივნისის ჩათვლით და ამ პერიოდში. მაშინ იქნება ნათლად გამოჩნდება ყველაფერი, რისი შესაძლებლობა მათ ექნებათ. გასაგებია, რომ ისინი არიან ოცნების ნაწილი იყვნენ, მაგრამ თავიანთი გადაწყვეტილები თუ როგორც იყო, მაგათმა აიღეს თავის თავზე პასუხისგებლობა და გინდათ ის სიმართლე, რასაც ისინი ხალხის ძალით საუბრობდნენ ზოგიერთი საელჩოებისა და ელჩების მიმართებაში. მე წარმატებას უსურვებთ მათ. Da როგორ და რა იქნება ნახოთ უახლოეს მომავალში, იმიტომ რომ ის რაც აქტივობა მათ ჰქონდათ სანამ იქნებოდა პარტიული ყრილობა, ამის შემდეგ ბევრი რამ არის გასაკეთებელი, რომ იმისათვის რომ იმათმა თავიანთი ადგილი დაიკავონ, ისეთი რომელიც მათ მისცემს საშუალებას 5%-იანი ბარიერის გადალახვისა. კი ბატონო, მადლობა ბატონო ფრიდონ, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ პირველ ბლოკში ვსაუბრობდით ევროპელი სოციალისტების თავმჯდომარე ფრიდონ ინჯიასთან.